მადლობთ მეგობრებო, მე ქვია სტალიფორიალ. აი ესე უბრალოდ ჩვენ ამდენი თვეა გავიდა მე რომ აგი არ გავაკეთე, მაგრამ ჩვენ როგორც იქნა დაბრუნდით რომ გავაკეთოთ რაღაცა ranking tier list, რომელი ისა ბუდიში მეგობრებო, ბრატ, რომელი ბავშვები არის კარგი ან რომელი ბავშვები არის ცუდი. ბრატ, ჩემთვის, ბრატ, ცუდი ურთიერთობები ან კარგი ურთიერთობები გაქვს, მაგრამ კარგი, დავიწყოთ. ჩვენ ახლა პირველი ავირჩიოთ ვეშემიფენი, ესე იგი ფანბოთი, უბრალოდ რამდენი წელია გავიდა, აბურათ რამდენი თვეა გავიდა, უბრალოდ ეს მთელი დღეა გაუქმდა აი ისევ და ისევ, მაგრამ მე მთელი დღეა მოწყენილი ვიყავი, მეცოდებოდა ეს ტიპი, იმიტომ რომ ეს ძალიან კარგი მეგობარი იყო, ყველას მოსწონდათ ეს ბავშვი, ხო იცი, იმიტომ რომ მე გამოწერები ძალიან სწრაფი იქონდა და მისი ნახვები ძალიან სწრაფი იქონდა, იმიტომ რომ ყველას მოსწონდათ ეს ბავშვი რა. ხო. ახლა ჩვენ გვყავს ენდრიუ ბოი, ჩემი ძმაკაცია, ეს ძალიან ძმაკაცია, უბრალოდ Discord-ზე ვალაპარაკე. აი ეს. You deserve that, Andrew boy. ახლა ჩვენ გვყავს რაღაცა რომ არის კომენტარი. უბრალოდ ხო ეს ახლა ვეშემიფანის ან ფანბოთის ახალი მოკავშირეა, მაგრამ შენ იცი რა, მე აქ ჩავსვამ რა, ხო იცი, ძალიან კაი იქნება, მაგრამ ახლა მე პირველს ჩავსვამ ფაფერი. ხო, ფაფერი ისა ძალიან კაია, იმიტომ რომ ფაფერი შეიძლება ფაფერს შეუძლია რომ დაიცვას ვეშრემიფანი, იმიტომ რომ მოწონს ფაფერი, იმიტომ რომ ფაფერს შეუძლია რომ მეტი იუთუბერები გაროუსოს ენდრიუ ბოისთან და ვეშრემიფანთან ერთად, მაგრამ შეცი რა, მე დისტრეკებს გავკეთებ ისა ცუდ იუთუბერებს, ხო იცი. Here, Puffer, you deserve that. კარგი, მერე ჩვენ ყავს ვენდი მიკი მაუსი ანიმაცია, უბრალოდ ხო მე ამ გოგოს დავემეგობრე, მაგრამ შენ იცი, ხო, შენ იცი ეს გოგო, ეს უბრალოდ ეს პერსონაჟი, ხო, ეს პერსონაჟი ძალიან კაი იყო, იმიტომ მე მაგას ვუთხარი რომ შეიძლება გამიკეთე ანიმაცია უბრალოდ AK47-ზე, მაგრამ მერე გამიკეთებს რა, მაგრამ აგერ. You deserve that too. ახლა ჩვენ ყავს ბაჯი ბოქსი, ეს რაღაცა TV Man-ზე. ხო, რამდენი თვეა მე მაგრამ მაგი არ ამირჩევია, მაგრამ კარგი, მე მაგას არ ვირჩევ, მაგრამ მე მაგას სჭავსა, მე გაგუძე რა. You deserve that too, my boy. ახლა ჩვენ ყავს Andrew Boy Clone. I'm sorry, Andrew Boy Clone. You know why I put you in the devil tier? Because you hate me so much. Because you said that, oh, Andrew Boy is boring. Because you call me suck. You know what? Let me tell you something. Andrew Boy Clone, if you're watching this, let me tell you something. You know why I make every diss tracks about the bad YouTubers? No, or the other people, no, this, if they roast me, but my friends, if they roast me, if you roast me again, I'm gonna make diss track on you again and again and again. All right? But can you please leave me alone? I don't like you so much. You know why? You're saying that Jesus and religions are suck and Beelzebub is God. Are you stupid, bro? Bella is not God. Jesus is God. But Bella, no, but don't why are you supporting Bella? Did you have no friends? Where is your parents? What the hell is wrong with you, bro? Nah, bro. You suck too, man. ახლა კარგი, ჩვენ დავანებოთ ამ Andrew Boy კლონის თავს, ჩვენს ძმაკაცის კლონს დავანებოთ. აი ახლა ჩვენ ყავს, კარგი. ახლა ჩვენ ყავს ეს პერსონაჟი რომ დამავიწყდა ეს სახელი, ხო, Shadow ერქვა მაგას, უბრალოდ დიდი ხანია გავკეთე diss track-ი 2 თვის წინ. ახლა ჩვენ დავძმაკაცდით, მაგრამ ჩვენ აღარ ჩხუბობთ. კარგია. კარგი იქნება ეს. მე გაგუთი. კარგი, ახლა ჩვენ ყავს your local Simon Sprunky. ეს ვეშემიფანის მეგობარი იყო, ვეშემიფანის ან ისა ფანბოთის მეგობარი იყო, მაგრამ მე აქეთაც კი ჩავსვამ რა. მეგა გუდ. კარგი, ახლა ჩვენ ყავს ეს გოკუს ფანი, უბრალოდ რაღაცა რა ეს სახელი. კარგი, იქეთაც კი ჩავსვამ და აი ასე რა. Cool. That's cool. კარგით მეგობრებო, სულ ეს იყო ეს ვიდეო. თუ გინდათ რომ რაღაცა მეოთხე ნაწილი ავიჩიოთ, მაშინ შეიძლება მეც გავაკეთებ მეოთხე ნაწილს. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, თუ მოგეწონათ დაალაიქეთ და ან დააკომენტარეთ, ან გადმოიწერეთ არხი სტალიფორია ნომერი 25 და მაშინ დააკომენტარეთ. რას ფიქრობთ ან ვიდეოზე და ან მე თუ გინდათ მეოთხე და თუ გინდათ მე რომ მივიღო 40 გამოწერი, თუ გინდათ გადმოიწერეთ და თუ არ გინდა მაშინ არაფერი, კარგით. ნახვამდის!